مو قسال ما بيت مي هوب مي غبر بوچ مي ساغل يا ميل فلاي هوب يتخش مو كتاوز زبت جيرني وي سبسكرايبرز اس مي سام اپيزود ساغل بيچ ابي غسال مي بيان رغاتا نو موغلت بيچ ابي اوكو اوتي كاتس ويكربي تو تاماشوب تايد مودز يكنبا ძალიან გასართობი ماتشي تا ليتس جو اميز بابوت წავიდა და იქნება ძალიან მაგარი გასართობი მატჩი. ასე მინდა გითხრათ ბიჭები, რომ სტრიმავ ხოლმე დილაივზე, შეგიძლიათ შემოხვიდეთ, აღწერაში არის დილაივის ბმული პირველივე შესაბამისად, ვისაც გაგიწორდებათ ჩემოდით, მან სტრიმავთ ხოლმე Creative Destructions, ამიტომ არ იმედი არ გაგიჩნდება 11 კითხვები ამასთან დაკავშირებით. მოგეთ ბიჭები, ვისაც გსურთ რომ შემოხვიდეთ ხოლმე ჩვენს ჯერნივი subscribers-ის ეპიზოდში და თუ გსურთ რომ გამოჩნდეთ ხოლმე, ერთ-ერთი მთავარი წესი არის რომ უნდა შემოხვიდეთ კრეატივის Facebook ჯგუფში და Facebook ჯგუფში დავწერ ხოლმე customers parols. კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ თამაშობთ main server-ზე და რავი, ნუ მოკლედ ვიხოდებით ეგრე რაღაცა აშენეს ბიჭებმა რამე რომ ეხლა თუ გადავიქცევი ბუჩკად. Ну აი აქ ერთი რაღაც ვერ გავიგე ბიჭებ, რაღაც კოქტეილი არის და მაგ კოქტეილით ასე რომ ვთქვათ რაღაცას აკეთებ მაგ კოქტეილით და რას აკეთებ ვერ ხვდები რა. ხო და რავი, რა შეა საქმე, არ ვიცი რა ისთვის ჭირდებათ ეს კოქტეილი, არ ვიცი. ხო და კიდევ ვიტყვი ამ ვიდეოში რომ მოხოდოთ, კიდევ ვიტყვი რა, არ მითქვია. კიდე არ მითქოს. მოხოდოთ ამ ვიდეოზე 350 ლაიკი ბიჭები და ასევე თუ დამეჭერთ კომენტარებში ვინ იყავით და რომლები იყავით ამ ვიდეოში, ძალიან გამიხარდება და ველოდები თქვენს კომენტარებს წავიკითხავ აუცილებლად ყველა კომენტარს. კარგი, დავიწყეთ RTV. RTV საინტერესო RTV, რას ნიშნავს RTV? არ ვიცი. Swiftless-ი, TLS album-ი, Nozadze, Anano და RTV. ეს ქართულია, ხო? კი, კი, ქართულია თუ. აუ, რა кай skin-ი აქვს. ანუ ამაში ჯერფული არ ჩამერიცხავს ამერიკაზე, მაგრამ შესაძლოა დავითრიო. Ну, უკვე ზონა აქ არის, ზონა ჩვენთან არის და თუ მოგდებით ბიჭები, არ არის პრობლემა, განვიხილავთ ვინ როგორი თამაშებს, აკეთე გით. რამე რომ ხვაზე ხართ და რავი, Journey's subscribers-ის მე-4 ეპიზოდი დაიდება სავარაუდოდ შემდეგ პარასკევს. შემდეგ პარასკევს ამიტომ არ ვიცი როდის არის. რა რიცხვი იქნება, არ ვიცი შემდეგი პარასკევი. სავარაუდოდ შემდეგ პარასკევს დავწერთ Facebook ჯგუფში პაროლს და გავაკეთებთ შემდეგ პარასკევს. იმედია მოვიყოდებით, ნუ მამეთ ბიჭო, ხერცე ხარ ჩავსულიყავი. არ ვიცი სად ჩავიდე ბიჭო. ხა აქ რო ჩავიდე. უდენ ყველანი წავიდნენ აი აქეთ ამხარეს, Lion Park-ისკენ და ჩუბიან ძალიან კარგი. მარტოსულად არ ვიგრძნობ თავს და кайფაითები წავა. Let's go boy, let's go boy. 48 FPS, not bad bro. Кая, кая, მომწონს. თავარია ფრიზები არ იყოს და რავი. Let's go. მაგრამ ბიჭო, ყოველ ვიდეოში ვიძახი და ბიჭო, ამ sensitivity-ს ვერ დავმუღამი რა. რაღაცნაირად არის თითქოს რავი. შეიძლება Steam-ზე სხვა sensitivity რომ აქვს და მეძზე სხვა sensitivity, ვერ ვერჩევი, არ ვიცი bro. წარმოგიდგენი არ მაქვს რა შეასაქმე. რა შეიძლება გავაკეთო, აკა არაფერი არ არისო. გამიტყდა მაგარი იმენა. ოპა, დავიტრეთ ესეც. Ну, აქ უფრო რომელი გამოგვადგება? Ну, ясно, ეხლა რო ეს გამოგვადგება. Ну, შეთხოვაში აი, რა, რა თმინდა ბიჭო? ან აი ამას ვი. აი რა ამას ეს ამის გამოყენება ხო შემიძლია? აა, არ შეგიძლია ბიჭო. აი გე აი ხლა მივხვდი და აი ამას რო იყენებ, თურმე ის ენერგია მგონი იცლება. დავით არ დავიმახსოვრე ამ ესე. აი გე, კი, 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 კი. ეს ენერგია იცლება. აი ხლა მივხვდი სადაც არის ძაღლის თავი. კი არა და ხო ეგ ხომ გუ ხო ეგ ხო ეგრეა. სადაც არის ძაღლის თავი ჩამარხული. თუ დამარხული რავი რა მნიშვნელობა აქვს. კაი, რეილგანი, რეილგანი. აი აი ამით კაცი როგორ უნდა მოკლათო? რა უაზრობა? მაგარი მაგარი უაზრობა თუ არ იყოს იმენა. ვისად არის ხაბა? ვის რა უაზრობა რაღაცა ეს გამანებითო? მაგარი იმენა სისულელია. მომენტ ხა სნაიპერები და დაგჭირდება, მაგრამ რავი. აი, გავაგებინოთ აქ რო ვარ. აუ რა ცოტა საკლებს ბიჭო. რა იდიოტობა. ვაუ. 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 მოდი დავითრებთ. ხოზე ხარ. ეხლა რომ მომკლან. ეხლა რომ მომკლან დავარეიჯებ. ხელონური რეიჯი იქნება ხოზე ხარ და. დავა ის დავდო. ია ბოი. არავინ ჩანს და დან დაძაბული სმიტის იმენა პლეი ჩვენთან გავლუთავთ ლა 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 დავაი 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 და ლა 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 სატო ვიძახტე არ ვიცი მაგრამ დავიდა დავიდა აუ კაცია ბიჭო ნოუსკოპა ნოუსკოპა უნდა გავიჩითო არ ვიცი დავაი დავიდა აი ხა ცოტა იმედი მომეცა რომ აქტივს მოკლავ იმედი ცოტა ცოტა ოღონდ ცოტა ბევრი არა ვაიმე საგოლ ბრო საგოლ საგოლ ჰოპ საგოლ ჰოპ საგოლ ჰოპ ჯიჯი მენ ჯიჯი აი სკინი აქვს და რა კაი სკინი რა კარგი სკინია ბიჭო ნუ აქ მასალებიც არა
მატერიალი მის სიმცირეა ვაღიარებ. ეტაცია. მე არ დაუნებდები და ისა რა ქვია, სულ ვიფაითებს მაგ. ცადარი გავარკვე ჯერ. ონი უკანა მხარესო. ვაახ, ჩემი. ბოდიში, ბოდიში და არ ვიცი ბიჭო, წამომიარა ხო, ხდებით რა. ბოდიშით რა. ბიჭო, წამომივიდეთ ხოლმე. რევოლვერიტო, ხო არ მელაზღანდა რაობით ბიჭო თქვენ. რევოლვერი გაგვი. ბიჭო, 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 ბიჭო. მოდი აქა ბიჭო. ზონა. ზონა და რას ვაკეთებ, გამანებით თავი არ მინდა. აა, მომეჩით. ცო, ეგა. გამიყვანეთ აქედან, ჩემი არ მინდა აქ ყოფნა. გამიყვანეთ, გამიყვანეთ ზონა სადარი ბიჭო. აი, გადავთ თო არავინ არ არის აქ რომ გადამარჩინოს? ან რომ მოკლაი გიგულის ხმე რა. დრო გადავრჩი ყვაზე ხართ. აუ, არ მითხრა თუ აქ არაფერი არ არის, დათვი მინდა. დათვი გთხოვ, დათვი. ო. აუ არ არის ჩემ. ხათო ძალიან დაძაბულობა, ძალიან დაძაბულობა. ეს მატერიალი ამდენად მეყოფა, არ ვიცი რეალურად, მაგრამ აი დაიგიდეთ. არა, ზონ რა ბიჭო, აი არ არის ბიჭო, შო ცოტა შორს არის მომენტ, მაგრამ არ ვიცი თო, აი არ ვიცი. ზონა მორ ჩამაძაღლოს. არ მომენტ. მომენტ არ ვიცი. ეს დიდი მანძილია რო დაფიქრდით, ე. არა, არა, ამის ირბილს რო აკვირდები, სწრაფად შედის. კი, კაცო, რატომ ნერვიულობ? ტყუილად ნერვიულობ. ტყუილად ნერვიულობ, ჰო, ტყუილად ნერვიულობ. დავაი, წავიდა. მაგრამ სენსიტივიტი მაგ ძალიან ცუდად ეთესკებიცები რა. აუ, არ მითხრათ, ეხლა რომ სნაიპერს დაგადებენო, თორე გავგიშდები რა. თან კიდევ გაი სტრემი არა მაქვს. კიდევ კარგი, კიდევ კარგი, ჰო, კიდევ კარგი. სადახარ, სადა, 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 დამენახეთ, დამენახეთ. აბა სადახარ, აბა სადახარ. დაენახეთ, ჰო, სკილები უნდა. ორ-ორი წამით იკლებს, ჩემი კაი, სადღაც ესე 20 წამი გვაქვს, 20 წამი გვაქვს დრო, ხო ზონაში? ვაი, იმის შემდეგი ზონა გადაგვივლის დედას ფიცა ვარ. გადაგვივლის ბიჭო. ამდენს გაკაჩობთ აი ეგ თემა, ეხა ხვდებით. აგვერდი კაცია ბიჭო. რატო ფაითობთ ბიჭო, რატო ფაითობთ ესეთ მომენტებში, რატო? არ გინდათ სიცოცხლეტო? ყველაზე ცუდ პოზიციაზე ვარ გეფიცები რა. ზონაში ვარ, შესასვლელი პლუს მარჯვნივ მარცხნივ კაცები არიან. აი, არ ვიცი რა, პროსტა რა შეიძლება უწოდო ამას, არ ვიცი. ნახე, პროსტა სიტუაციას ყველგან ვაკონტროლებ და მარა რამდენად გადა. თავის გაჭერებია და ზონა აქვს და აუ რა იდიოტი ვარ ჩემი. ზონ არ გაწუხებს მათო, მე მაწუხებს მარტო. არ დამიშვა რა ბრო. გამიყვანე აქედან და მე დავუშვათ. დადახართ. აა! მოვიდა. კიდეთო. რათემა იცით, ანუ არაფერი არ მაქვს, ხვდებით? საშენებელი რო გავძლო და რა შეიძლება გავაკეთო? რა იდიოტობაა ბუჩქამ თამაში? რა არის ბიჭო ეს? რა? რა? ეს თამაში და აი გადაობთ რამდენი გავარტყე არა და ანუ უნდა მოხვედროდა რეალურად. აუ ესეც მესურის. ჩემი რატო რა დაგიშავეთ ბიჭო? რატო აი
მეცხო ადამიანი ვარ არა დამანებეთ ბიჭო თავი და აი მე ჰოუპ ჰოუპ რა ცუდი ხარ ბიჭო ამათ მაი ფაითონ და მე მაგარ გეიმპლეის მიუწვევი ძალიან მაგარ გეიმპლეის მიუწვევი ჩემი ამათ როგორ გავარტყავთო აი ლუთი ძალიან გამიყარდა დედას ვიცი ვარ ძალიან კაცი ისე პროპერ ერთხმა იყო თუ მომიჩვენა მოდი აქ ვაიმე ვაიმე სოსა ია ბოე მოდი აქ მოდი აქა მოდი აქა ისე რა ქვია ეს ხელი რომ მოვიკო საულ აულ ჰოპს აულ ეს ხელი ლუპტო მოიგე მომენტი ხა არ მეყოფა და არა ბიჭო აი და დადიხთ ჰოპ რა დაიჭე აა მოკვდა რომელი მოკვდა ზედა თუ ქვედა ზედა ქვედა ქვედა ზედა რისა მეორე ჩადის ცო ერთი და რა Not this time, man. I am asked out any damage without fight. That hard. Hey, GG, man. I'm gonna properly. How is only scared to army the command of it? Sadari. მოდი ესე ესეთი გეიმპლეით რომ მივაწავდეთ. ბრაშო, ბა? ხო, ბრამხელა ჰაიგრაუნდიდან ჩამოხსენ და მომღა მე? აუ ეს სად არის, ჩემი გაი? სად ხარ ძმა? აი მე, არა. დედა მომიკვდეს თუ მწოდნო და აქ თუ SMG იყო ძმაო. ჰაიდ მოდი ყია და SMG საიდან გაიჩიდა აზრზე არ ვარ ძმაო. ფუი ამ თამაშს ძმაო, SMG საიდან გაიჩიდა ჰაიდ მოუჩი. მე მეგონა აქ იმენ აი აახ ბიჭო არ ვიცი ძმაო რაუნდო და SMG side mode-ში დამიწერთ ჩატში თუ შეიძლება მოკლედ ძალიან გაუბრაზდით დღევანდელი gameplay სულ ეს ყოიმიდან მოგეწონათ და არ ვიცი გონიშ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში ამ ყველაფერს მე აბა ჰეცასთავე